რაღაც ცუდად ბძინავს ამ ბოლო დროს, ხო იცი შენ? ვა. ეს რა არის? რა არის და SMS-ი რა არის? ბატონო ირაკლი, გილოცავთ დაბადების დღეს. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, წარმატებას. შეიძინეთ ზამთრის საბურავები მხოლოდ ჩვენთან 15%-იანი ფასდაკიდებით. ეი, არ მინდა. ალო, ხო გოგი? ხო, დიდი მადლობა გოგი, დიდი მადლობა, გაიხარე. გმადლობთ, ვიცი რომ არ გავიწყდები არასდროს, ხო? არა გოგი, არა. არაფრის გადახდას არ ვაპირებ, არა მაქვს ხალისი, არ მედაბადების დღევება. ხო, აბა რა მედაბადების დღევება, გოგი, შენ ქალაქში არა ხარ, ჩემები წასული არიან ამერიკაში და ასე ვარ უხალისოდ. არა, რას ჩამოხვალ გოგი, არ გინდა კაცო, არ გინდა, მერე ვქნათ, მერე გავაკეთოთ, მერე ვიქეიფოთ. არა თქო გოგი, რაღაც, ვაიმე გოგი, აი ხო სულ მე ვლაპარაკობ, ეხა მაინც შენ დამღალე რა. კარგი, დიდი მადლობა მოლოცვისთვის, გაიხარე, კარგი, მეც, კარგად. აჰა. ეს ვინაა? ალო. დიახ, მე ვარ. ხო, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, გაიხარეთ. ვინ ბრძანდებით? ვაიმე ლაშა, რა მინისტრი? რა მინისტრი ლაშა, კარგი რა, როდის უნდა დაჭკვიანდე რა, როდემდე უნდა იმასხრო ასე რა. რა მინისტრი ხო იცი რომ არ გამოგდის ეს მინისტრის პაროდია, ის გამოგდის, იუზა ვარ, იუზა, ეს გამოგდის. ეს მინისტრის პაროდია არ გამოგდის რა, როდემდე უნდა, კარგი რა, რა კონფერენციაზე? ჩვენ უი ბატონო დავით, თქვენ ხართ? ბატონო დავით, მე არა, იცით რაშია საქმე? ერთი მეგობარი მყავს, პაროდისტია. ხო და ასე აკეთებს ხოლმე პაროდიებს და მე მეგონა რომ ის იყო დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო დავით, ვეცდები, ვიცი, თქვენც გაიხარეთ. კი ბატონო, გმადლობთ. ოხ, ლაშა, შენი გადამკიდე მინისტრი ვერ ვიცანი რა. მაგრამ კარგია ირაკლი ჩხეიძე, დაბადების დღე დილიდან მინისტრმა მოგილოცა. ეს უკვე კარგია. რა უბედურებაა, რა ხდება? ალო! აი. ვაი, მოიცა დათო, მინისტრი არა ისა ხარ. მოიცა, ეხლა ველაპარაკე მინისტრს. კარგი, მადლობა დათუჩა, გამეხარდა რომ დამირეკე გაგახსენდი. კარგი, მადლობთ მოლოცვისთვის, რეკავენ უკვე საგიჯეთი მაქვს დილიდან მაცალე. კარგი, მეც, კარგი. ბიჭო, რა დღეში ვარ? გამარჯობა. გამარჯობა, მობრძანდით? ირაკლი ჩხეიძის მე ვარ. მე ვარ. რა არის ეს? აჰა. ისინი აგულიათ, ხელი მოგიწერეთ აქ. ხელი მოგიწეროთ. მოკლედ ამ ხელის მოწერებს მაინც ვერ ავცდი რა. გაბრძანეთ? არა, არაფერი. აჰა. აბა, კარგად. დიდი მადლობა, გაიხარეთ, მადლობა თქვენ, კარგად. ვა, პირველი საჩუქარი მიიღე ირაკლი. რო არა წერია ვისგან არის? რა, ნახოთ აბა. აბა. რა? ეს რა? რა ფერ? რა უბედურებაა ეს? ვის მოაფიქრდა? აი ერთი იმის ტვინში ჩამახედავ. ვისაც მოაფიქრა და რო დაბადების დღეზე ეს გამოეგზავნა. რა გამომიგზავნა ეს? თხის კუდიანი, ირმებიანი მაიმუნობა, ნუ. აუ, ქალბატონი ნონა. ალო, გისმენთ ქალბატონი ნონა? გმადლობთ ქალბატონი ნონა. ნახვამდის. რანაირი ქალია რა, ვერ გავიგე რა. ვა, ამერიკიდან მირეკავენ ვასი ბიჩები და მარიკა. აბა. აჰა. Happy birthday to you. Happy birthday, dear daddy. Happy birthday to you. გილოცავ! ვაიმე, მარიკუნა, ვასი ბუჩები. მამი, პაპას სული შეუბერე, მა. დაქვსნა მამა? ეხლა, სული შეუბერე. თქვენ დამეხმარეთ მაქედან მარტო ვერ ჩავაქრობ. მიდი, მიდი, 1 2 და 3. გილოცავ, კიდევ 100 წელს გისურვებ, მა. მე 150. მე 300. მე 500. მოიცა, შენ რა სხვა რამეს ვერ იტყოდი? და შენ თვითონ ვერ იტყვი სხვა რამეს? ერთ წამი შეთანხმებულები ვიყავით რომ შენ ჯანმრთელობას შენ ეგ ეთქვა ჯანმრთელობას. მარიამ, ჩვენ ვიყავით შეთანხმებულები. მე რო ძალიან მე რო მე კარგი და მარიამ, რა გაგემართა? მარიამ, რა წესია ვერ ირაკლი, შენ მაინც დააწმარე რა. კარგი, ბასი, ბუსი, ნინი, მარიამ, ბასი, ბუსი, მამა, ვაიმე, გაჩერდით, მამა, გეხვეწები, ვაიმე, როგორ მომენატრეთ, მამუშენციებო, როგორ მომენატრეთ, თქვენ ხო არ იცით, თქვენ ჩხუბიც მომენატრა. მამა, არ გინდათ ეხლა ჩხუბში ნუ დახარჯავ დროს. მითხარით რა ხდება თქვენსკენ ახალი? მა, ესე იგი, საშობაოდ უკვე დავიწყეთ მზადება. მაგარია. ცისანებებო მწინდები მოგვიქსოვა. რას ველაპარაკებით? ხო და იმასთან ჩამოვკიდებთ ბუხართან. ბუხართან რატო მამა? ბუხარში დაკიდეთ. აუ აუ მა კიდე იცი რამდენი რა საჩუქარი გიყიდეთ? კარგია, მამა. დედიკო რომ წამოვა აუცილებლად გამოვატანთ. ოღონდ მა, იცი რა არის? ფული რაც ქონდა სულ დაგვეხარჯა და კარგი მამა, ნუ ნერვიულობ, რა პრობლემაა, გამოგიგზავნი, აბა რას ვიზამ? აი, გაიგონე? გამოგიგზავნიო. მერე მარტო შენ კი არ გამოგიგზავნის, მეც მიგზავნის. საიდან მოიტანებ? წეღან თქვა, ვერ გაიგონე მარიამ? ესე იგი მარტო მგონი არ გიგზავნის? ვერ გაგიგზავნი, არ ნინი, ნინი, ვერ გამიმართე, ვერ გამიგა. ხო, ესე დაიწყე შენ. არა, გეუბნები შენ. არა, დამალაპარაკეთ, ნუ. ნინი, აუ, კარგი რა, სულ ხომ ერცხი რა. რა ტყეში ვარ ხე დახშე? ო, მარიპულე, ეს გიხდება, გიხდება. ეს ხო? ხო, სულ ასე იარე რა. ირაკლი. ხო. მითხარი ხა შენ რა შვები, უნდა აღნიშნო დაბადების დღე? არა, მარიკუნა, რა უნდა აღვნიშნო, საერთოდ არ ვაპირებ არაფრის გადახდას. თქვენს გარეშე არაფრის ხალისი არა მაქვს, მარიკუნა, რამე დაბადების დღეებმა. შენ კიდე აღარ ჩამოდიხარ, გავგიჟდი რა მარტო რა. აი სხვათა შორის გუშინ ვათვარიელებდი, მე უკან დასაბრუნებენ ბილეთებს. კარგია. ხო და ერთი ავიაკომპანია ვნახე, სადაც იაფია ბილეთები, მაგრამ იცი რა არის? ძალიან ბევრი გადაჯდომა მომიწევს. ნიუ-იორკი, ლონდონი, მადრიდი, რომი, ვარშავა, კიევი, სტამბოლი, თბილისი. აა, მარიკუნა, ფრთხილად იყავი, მაგ რეისით თბილისსაც არ გაცდები. და ირაკლი. ხო. ირაკლი, შენ ჩემი საჩუქარი თუ მიიღებ, გამოგიგზავნე და დღეს უნდა მოეტანათ წესით. რა? შენ გამომიგზავნე ეს მარიკა? ხო. დედა როგორ მომეწონა? ერთი ყუთი მიკართა და მე ვიცოდი რომ გემოვნებიანი ქალი იყავი, აბა ისე მეწონათ როგორ გამომყვებოდი, მაგრამ აი შეხედე. აბა. მარიკუნა, ერთი წუთი არ წახვიდე, ხო ხარ ხაზზე მარიკა? აქა ვარ, აქა, გელოდები. ვაიმე მარიკა, ისე მიხდება, მარიკა, მხატავს. შეხედე, შეხედე მარიკუნა, ვეღურიკუნა, ნახე. ირაკლი. ჰა. და რა გაცვია ეს, მე ტანსაცმელი არ გამომიგზავნია შენთვის. მოიცა, ეს შენი გამოგზავნილი არ არის, მარიკა, წესიერად შემხედე, გეხვეწები რა. ირაკლი, იცი რა არის, რაღაც ინტერნეტის ბრალია ეტყობა, ხარვეზებია და ვერ ვხედავ წესიერად. არა, არა, მარიკუნა, ხარვეზები არ არის, ასეთია ეს ჯაკეტი. მარიამ, დამიბრუნე მობილური, ვერ გეუბნები. ვაიმე. რატომ ეხლა ჩვენს მესიჯებს ვერ ვაიმე, ისა, დახოცეს იმათმა ერთმანეთი. დავაწყარებ და მერე დაგირეკავ, ცოტა გვიან. კარგი, მარიკუნა, მეც მიყვარხარ გაკოცე ბევრი, დაამშვიდე. კარგი, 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 კარგი. შენ ჯანმრთელობა. რა დაგემართა? რომელი საათია? ხო დედა. მადლობა დედიკო. მადლობა, მადლობა. ხო. კარგი დედა, კარგი, შემოგივლი. კარგი ვიქნები ჯანმრთელი დედა. კი დედა, ბედნიერიც ვიქნები. კარგი დედიკო. დიდი მადლობა. კარგი დედა, ხო? კარგი მოვიმატებ 2 კილოს დედა. შევჭამ დედა, შევჭამ. კარგი დედიკო, დიდი მადლობა. კარგი. მადლობა შალვოვნა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა. გაიხარე. კარგი, კარგი, კარგი 5 კილოგრამი ჩემზეა. ახალ წლამდე. კი ბატონო, მოვიმატებ. შევჭამ, შევჭამ. კარგი. უიმე, ლაშა. მეტი ვინ იმაიმუნებდა ეხლა და ვინ მოიფიქრებდა ამის შუქებას. ერთი წამი. ოხ, ლაშა, კაი მასხარა ხარ. შემოდი! ღია, ღია! სადა ხარ კაცოს რა? ირაკლი. როცა ვდაბადებ ის დღეს მრავალს დაესწარი ბიჭო. რა არის ირაკლი, რა ან გამიღე ან დაკეტე ეს კარები. გილოცავ, მრავალს დაესწარი, შენი ჭირიმე ირაკლი, შენ გენაცვალე მე. მოიცა, რა ვიცი. ეს შენ არ გიჩუქებია? რა არის ირაკლი, რა მე როგორ მიჩუქებია, რა არის ეს ირმები არის მაიმუნობაა რაღაცა. შე ირაკლი, მე სერიოზული საჩუქრები მოგიტანე შენ ირაკლი. ხო. მოდი ეხლა აქ, მოდი. აბა? მე იცი როგორი საჩუქრები მოგიტანე? ეს თბილისური საჩუქარი შენ რო გიყვარს? ეს მოხევური საჩუქარი მე რო მიყვარს. აგერ კიდევ ირაკლი სალათებია, რაღაცეები. ხო, ყველი არის აგერ მჟავე, ეს ცივი ირაკლი. ხო, ცხელი. ეს არის სამწვადე ირაკლი, ქაბაბი დევს აქ, კუპატი, ესეც ცივია, მართალია, მაგრამ გაცხელებას ექვემდებარება. მოკლედ, ჩემო ირაკლი, მე ამ ყველაფერს მივხედავ, დავტრიალდები, ყველაფერი მზად იქნება, სანამ ხალხიც მოვა. ვინ ხალხი მოვა, კაცო? არაფერს არ ვიხდი დაბადების დღეს, ვინ ხალხი დამიპატიჟე, რა არის? გითხარი დამიპატიჟე მეთქი? მოიცა ირაკლი, რატო არ იხდი რა, მოიცა რა, ვინმე ხო არ არა, კარგად არის ყველა, მაგრამ ნუ რაღაცა არა ვარ რაღაც ხალისი. აბა მოიცა და შენ ხო არ არა, მეც კარგად ვარ, ნუ უბრალოდ არა მაქვს ხალისი რა, არ მე დაბადების დღევება რა. რატო არ გადაბადების დღევება ირაკლი? რა ვიცი, ლაშა, რა ვიცი, ესეთ ხასიათზე ვარ, ლაში, არ მე დაბადების დღევება და ვისაც ედაბადების დღევება, იმან დაბადების დღევოს. და მე მედაბადების დღევება ირაკლი და მადაბადების დღევე რა. რო დაბადების დღევება და მომიდაბადების დღევე, ეს ყველაფერი ჯერ გეკითხა ჩემთვის, მე მედაბადების დღევებოდა, რომ მოდაბადების დღევდი აქ. ავდგები ირაკლი და წავდაბადების დღევდები მაშინ ესე. ისე მედაბადების დღევება, იმასთან მიმადაბადების დღევები ირაკლი ამას და მერე შენს თუ მოგდაბადების დღევდება, მოდი იქ და იქ იდაბადების დღევე. არა კაცო, არა საწყენად კი არ მithქვავს, ეხა ამხელა კაცი შეწუხდი, გედაბადების დღევება, მოდაბადების დღევდი აქ, მომიდაბადების დღევე, ეს ყველაფერი ეხლა შენ რო წადაბადების დღევდე. მერე მე დამირეკავ მოდაბადების დღევდიო, მეც უნდა მოდაბადების დღევდე იქ ვიარო და ბარემ აქ ხარ და იდაბადების დღევი ამ. გამაგიჟებ ირაკლი. ხო, რა ვიცი, ხო და თავიდანვე ესე გეთქვა ირაკლი, რა თმინდა ეს იდაბადების დღევე, დაბადების დღევე, დაბადების დღე, აყველი. აჰა. კარგია, მე გითხარი არ მედაბადების დღევება მეთქი, მაგრამ რახან შენი გადაბადების დღევება, ვიდაბადების დღევოთ ერთად. ხო და აგერ ხო არ მიგადაბადების დღევებ აქედან ამხელა კაცს, ხო? ხო და აგერ ქაბაბი ირაკლი, აი კიდე. კი ბატონო, კი ბატონო. ხო და ამ ყველაფერს დავატრიალებ და ცეცხლს დავანთეთ ირაკლი. ცეცხლი ხო გაქვს მართლა გაზი აქ, ხო. ძალიან კარგი, ესეც ასე. ეხლა რა გვინდა ჩვენ? ირაკლი, მართლა. ისა, ეხლა ეს ყველაფერი ხო, ზეთი გაქვს შენ სახლში? არა. ვიცოდი რომ არ გექნებოდა ირაკლი და ზეთი წამოვიღე ირაკლი. ეხლა რა მინდა მე? კარტოფილი გაქვს ირა? არა. ვიცოდი რომ არ გექნებოდა ჩემო ირაკლი და კარტოფილიც წამოვიღე ირაკლი. მარილი? კი. ვიცოდი რომ გექნებოდა ჩემო ირაკლი და აგერ მოვძებნი მე მარილს. აი შენ არ გაჩერდები და მოდი ჰა ვიდაბადების დღევოთ, მოდი. მომისმინე, ეს კი მოიტანე, მაგრამ სად ეძებ მარილს? შენც კაი ბელენდერა და ხელთუფალად. სად ეძებ? აგერ არის მარილი, მიდი. გვეყოფა კაცო, მაგიდაზე დავეტევი? იქ გავშლი ირაკლი. ძალიან კარგი. შენ ეს მითხარი ეხლა კიდე რა ისა რაღაცეები გვინდა კიდე. გადმოიტანე. შენ ეს მითხარი ეხლა როგორ მიდის ამერიკის წვრთნის და აღჭურვის პროგრამა? რა აღჭურვის რა ამერიკა? რამდენი წლის გახდი კაცო შენ? რემონტზე გეკითხები, რემონტზე. არ მკითხო ირაკლი რა, დამაწყვიტა ქეთევანმა ნერვები რა. არ შემიძლია ყველაფერზე ვკამათობ კაცო რა. ეხლა დღეს მაგალითად აი მთელი დღე იმაზე ვკამათობ, რაღაცა ეს აი რა ფერის მეკლახი დავაგოთ იმ ბაზანაში. ხო. რაღაცა ეს კონტრასტული ფერები მოსწონს თუ უნდა თუ რა ვიცი მე რა. კონტრასტული ენდომება, კონტრასტული ენდომება, ლაშა, მთელი ბავშვობა სამტრედიაში გატარებული, ნიუ-იორკში ნაცხოვრები ქალი თბილისში აკეთებს რემონტს ამაზე დიდი კონტრასტი რა გინდა ლაშა. ხო, რა ვიცი ირაკლი რა. დღეს აი გეუბნები რა, სად ნახა, ვინ ურჩია, ვისთან მოეწონა. გინდა თუ არაო, აი წითელი მეტლახიო უნდა დავაგოთ აბაზანაში. საი რა შეიძლება წითელი მეტლახი გაგონილა კაცო. ირა, უი. მარიკამ აარჩია. ვა, ესე იგი, მაინც ამადაბადების დღე ვარ რა. სანდრო, მეტი ვინ გამოაგზავნებდა ამას? მეტი, მეც კაი ტიპი ვარ რა. ვინ მოიფიქრებდა მეტი ამ მაიმუნობის გამოგზავნას? ღია, შემოდი სანდრო! პამ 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 პარარამ პამ პამ. გილოცავ ირა დაბადების დღეს. მადლობა. მოიცი კიდე რაღაც უნდა მექო და ხო, ისა. როგორ მალე გადის დრო არა და მე შენ ესეთი მახსოვხარ. ზუ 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 ზუ. გილოცავ, ხო. ნახე რა მოგიტანე? მახარაძე საადვოკატო ბიუროს 45%-იანი ფასდაკლების ბარათი. ეს ერთი წელი გეყოფა, იქითა წელს კიდე გაჩუქებ. მადლობა სანდრინიო, მოიცა და ეს ჟაკეტი შენი გამოგზავნილი არ არის? ვა! ირა, ზუსტად ესეთი ჟაკეტი მაქვს მეც, ზუსტად ესეთი. ოღონდ ჩემსას აი ეს ირმები არ ახატია. აი ამ რაღაცეების მაგივრად ზოლები აქვს, ლურჯია და ხო, კაპიშონი არა აქვს. აბა ვინ გამოაგზავნა? დაეწერა მაინც იმ ამანატზე რომ მე გიგზავნიო რა. შეიძლება, თამარი გამოგიგზავნიდა ამას. თამარი რატომ? კი, მაგას ხო კახეთში ვენახები აქ. მოიცა ერთი წუთი ეხლა კახეთი რა შუაშია? რას ქვია რა შუაშია? არ გაგიგია ეს ირმების გადმოსახედო კახეთო ჩემო კახეთო? ა? შეხედე? შეხედე როგორ იხედებიან? რაიმე გეხვეწები რა. ხო, სანდრო, მოხვედი? მე კი არ მოვედი, შენ მოხვედი ლაშა. ირაკლი, ვერ სად ვერ ვნახე კაცო და დამავიწყდა ყიდვა და ერთი თავი ხახვი არა გაქვს სახლში. არ ვიცი ნახე იქ სადმე გეხვეწები და. ირა, აი ეს, აი ვერ გავიგე რა, რა არის ეხა ეს ვითომ რა სიტყვა ეს? ერთი თავი ხახვი, აი რა? რა? რა, აი მაშინ რატო არ არის მაგალითად, აი ერთი ცხვირი სტაფილო. ერთი ლოყა მანდარინი. ერთი კბილი ნიორი. რა? მითხარი. გეხვეწები დამისხი რაღაცა რა, გეხვეწები დაასხი. ზეთი. აი სანდრო გამომართვი ეს შენ. წაიღე იგი და დაჭერი. მიდი, სანდრო, ფრთხილად დაჭერი. შენ მომისმინე, რის თქმა მინდოდა. შენ გუნდს რო თამაში ქონდა გუშინ. რაო მერე? რაო ირაკლი და ჩემ ბავშვებს ვუთხარი, აბა ბიჭებო თქვენ იცით ხო? ხვალ ჩემი მეგობრის დაბადების დღეა თქო და რამდენ გოლსაც გავიტანთ, მიუძღვნათ ირაკლი ექიმს თქო. ვა, მაგარია, რა ქნეს მერე? რა ქნეს? ხო. ჩემმა ვერაფერი, მაგრამ მოწინააღმდეგე გუნდმა მოგილოცა ოთხჯერ. კი. ხო, ირაკლი და ერთი კი იყო ეხლა იქ თამაშგარე, მაგრამ გვერდითმა მსაჯელს მოგილოცა. ვაიმე. აბა, ვინ არის ნახე? ვაიმე, იქნებ ეხლა მაინც მოვიდეს ამ ჯემპრის გამომგზავნდი რა, გეხვეწებით. სანდრო, სანდრინიო, გააღე რა. მიდი. სად არის? სად არის, გილოცა. მადლობა თამარჩიკ. გილოცა. თამარ? რადიოზე ჩაიცვი? თამარჩიკ, გამონახე ერთი. თეატრი? არა, მეჯლისი. ოპერა. ო. ოპერა. მე და ნიკა მივდივართ ოპერაში და ორი წუთით შემოგირბინე. ხო. გაჩუმდი ეხა შენ. ხო. ირაკლი, აი ეს მოგიტანე შენ ჩემგან. დიდი მადლობა თამარჩიკ და ეს ჟაკეტი შენ არ გამოგიგზავნია? კარგი რა, როგორ ვერ დასერიოზულდი ირაკლი. ერყოს რა, არ გრცხვენია. ხო, გაჩუმდი შენ გაჩუმდი. ხო, ეს წავედი ეხლა მე ნიკა მელოდება ქვემოთ ბარში და მერე ოპერაში მივდივართ. ხედავ ირაკლი, ხედავ რა. იუზას გარდაცვალებიდან ერთი წელი არ არის გასული, უკვე ოპერაში დადის ეს. ოხ, მომე წავიდე. კარგი, მიდი წაიღე ეს ისა. თამარჩიკ, მომისმინე, ადრეა ჯერ. ნახე? ადრეა. ის ბიჭი ცოდოა, უხერხულია ბარში რო დასვი. ამოიყვანე აქ და აქედან წადით მერე ოპერაში, მიდი. კაი, დავურეკავ რა ამოვა. მიდი. მე რაღაცა არ მომწონს შენ რო ოპერაში მიყვები მაგ ბიჭს რა. დღეს ოპერა, ხვალ მუზეუმი, მერე დელფინარიუმში წაგიყვანს. მერე? რა მერე? დელფინარიუმი შენ კარგი გონია, ჰა? ალო. ალო. რა? რა იყო? კაი, კაი. ხო. კი, მომისმინე ახლა. დიდი მადლობა ხალხო, გაიხარეთ ჩემო ლაშა, თამარჩიკ, სანდრინიო, გაიხარეთ, დიდი მადლობა თქვენთან ერთად ყველაფერი რაც მისურვე. გაიხარე შენ. თამარ. ხო. რაღაც შენსკენ უფრო მეტია ეს ირმები, ხო? აქეთ ჯოგია, ჯოგი. რა მაინტერესებს, იცი? ეს კაც დედალია თუ მამალი? სანდრო, ირემია. აუ, აბა როგორ მრავლდებიან მაშინ? შენი ჭირიმე რა. დაანებეთ ეხლა რა მაგ იმას თავი და რაღაცა რა. მიდი. ეს ქეთევანი სად არის? რა? სად არის ქეთევანი? ქეთევანი სად არის? რამდენჯერ ვუთხარი ლურჯი მეთქი, ლურჯი ჯობია, ლურჯი ჯობია. არა, მაინდა-მაინც გინდა თუ არა წითელი მეტლახი, გინდა თუ არა წითელი მეტლახიო რა. აღარ შემიძლია თამარ უფრო. არა, რა გინდა მერე, სწორია, სწორი უთქვამს. სწორი უთქვამს, მართალი უთქვამს. ვაიმე, მე მგონი მე მგონი მოვიდა ეხა ამის პატრონი, ვინც პატრონი რა, ვინც ეს გამომიგზავრა. მომეცი კაცო, მომეცი. ხო, მომეცი, ჩავიცვა და ეხა ნახეთ, მოვიდა, აბა ვინ გამომიგზავნა. შემოდი! ირაკლი. ეს რა ჩაგიცვამს ირაკლი? ხო, იცი შენ არ გამოგიგზავნია ეს? გილოცავ happy birthday! ვაიმე, Best wishes ირაკლი! რაღაც Thank you, thank you. საჩუქარი უნდა მოგცე, ნახე როგორ thank you, thank you საჩუქარი გიყიდე არაჩვეულებრივი, ფანტასტიკური ჯემპრი, წითელი. წითელი ხომ მოგწონს ირაკლი? შეხედე როგორი ფერია, სიცოცხლით სავსე, სიყვარულის ფერი, ჯანმრთელობაში, სიხარულში და სიყვარულში. დედა, ძალიან მომეწონა, ძალიან მომეწონა, ამას ჩავიცვავ ხვალვე. ხო, მშვიდობაში და ბედნიერებაში. კი, დიდი მადლობა. მადლობა. თამრი, ეს რა ჩაგიცვამს? მე და ნიკა მივდივართ ოპერაში. არა, ეგ ვიცი უკვე, მაგრამ წითელი პიჯაკიც ხო ქონდა ეს ლურჯი რატომ ჩაიცვი, ა? სწორი უთქვამს? ოხ, კარგი ერთი რა. ამაზე საუბრობ, გამაგებინე. ტყუპ აქ რაც მოხვედი, მართლა ამაზე საუბრობ. ხო, დიდი მადლობა. რა, გითხარი მე ნიკა რეკავს. ალო. ხო ნიკა? კარგი. მომისმინე ახლა შენ მეორეჯერ აღარ გამამეორებინე წითელი ფერი ჯობია. რანაირად ჯობია წითელი გამაგებინე. მე სიყვარულის, სიცოცხლის და აი ადამიანური აბაზანაში წითელი ჯობია. ლურჯი მაინც წყალთან ასოცირდება. წითელი აღზრებდა. აბაზანაში მაინც არ მინდა სადაც დავაგებ წითელი. მადლობა რა დაგემართა შენ კიდე წითელი ეს ფანტასტიკური. გილოცავ ირაკლი. გამარჯობა. გამარჯობა ნიკა. რანაირად არის კარგი კაცო წითელი გამაგებინე. ქეთო, ქეთო. ქეთო. ვაიმე ნიკა, გამარჯობა, როგორ ხარ? რა შვები? ბოდიში რა ესე უსაჩუქროდ ვარ, უცბად ამოვედი და არა, რას ლაპარაკობ, ნიკა, ეს ჟაკეტი შენ ხო არ გიჩუქებია? ხო და ეგ უკვე მაგარი საჩუქარია, დიდი მადლობა. გაიხარე, მადლობა. ხო. ნიკა ხო გახსოვთ? კი, როგორ არ მახსოვს, კიდევ ერთხელ გამარჯობა, კახეთი. კახეთი, ხო. ბანკის ძარცვა. სანდრო, შენც ხო გახსოვს ნიკა? კი, როგორ არა, წეღან არ თქვი გავხედავო? კოლეგა. ხო. არ წავიდეთ? ხო, წავიდეთ ახლა. ხო. მოიცა, სად მოწახვიდეთ? მოიცა, მართლა სად ლაშა, უთხარი, ლაშა. დალიეთ ერთი ჭიკა დაბადების დღეა ირაკლი პირველად ხარ ოჯახში. დაბადების დღეს, ხო. ნიკა არ სვამს. კი ბატონო. როგორ არ სვამ? უბრალოდ ოპერაში მივდივართ და არა, ნიკა, დიდი ბოდიში, მომისმინე თუ ღვინო არ გინდა, გუზანას არაყიც მაქვს. გუზანას არაყი? ხო. რა ვიცი, ხო დავრჩეთ, ცოტა ხანი ვიყოთ რა. მოდი, მოდი, მომეცი. გუზანას არა, სერ ჭიქას დავლე. მოდი, მოიტანე ლაშა, მოიტანე. ქეთევან, მოდი ეხლა. თავი დამალები. ამ ჭიქით იმ ტაქსიზე გაუმარჯოს, აი მე და თამარმა რო 2 საათის წინ გამოვიძახეთ და ჯერ რო კიდე გველოდება. აუ, რა კარგი თქვა, რა კარგი თქვა რა. წავიდა. ხო და მაგის წასვლას და ჩვენ დარჩენას გაუმარჯოს. ეს უფრო მომეწონა მე ირაკლი. უფრო მაგარი იყო და იმით. კი, თავისთავად ცხადია. აბა რა. აუ ნიკა აღარ დალიო რა. რა იყო? აი ამ რა იყოს გაუმარჯოს. დაისწორე. დაასხი, რა იყოს გაუმარჯოს. ირაკლი. ეხლავე მითხარით მერე აივანზე მაქვს ასო მოვიტან. მიდი თქვენ არ გაჩერდეთ, მიდი. აგ მივდივართ ოპერაში? ვერ გეტყვი. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე. სანდრო, აღარ სვავ შენ რა? როგორ არ სვავ კაცო, აბა რა ვშვები, აბა არ იცი რომ რაიკოზე გაჩერება არ შეიძლება? მე მინდა ჩვენ კოლეგიალობას გაუმარჯოს. აი როგორც სიკვდილი და სიცოცხლე ისეა გამომძიებელი და ადვოკატი. შენ დაიჭერ, მე გავუშვებ. მერე გეტყვი სად გავუშვი და შენ ისევ დაიჭერ. გაუმარჯოს. ბიჭო, რანაირად გადავისხი რა, რა მოხერხება ხო უნდოდა ამას რა. ლაშა, აი ნახე რა კარგია წითელი ფერი, ხო მოგწონს, აი შეხედე. რა წითელი ფერი რა, აი ჩემე ეს წითელი. ნახე რა. ვა. ირაკლი ეტყობა ეს რო დავთვლე რაღაცნაირად ტირმები ამოწრავდნენ. აი რა. წავალ გავა. მოჩვენებები დაეწყო. ხო. ო. ვაიმე ირაკლი. რა? მე მგონი მოჩვენებები დაეწყო ამას. რა არის, ვინ არის? გამოდი კაცო. ვაიმე. მე მგონი მართლა მოძრაობენ ეს ირმები. რა ხდება? მოდი აბა ერთი თქვენც ნახეთ. აბა მიდი, აბა მიდი. გამანახე. ვაიმე, ვაიმე. რა? აბა რა ხდება ხალხო, რა დაგემართათ, გამახედეთ მეც. ვა, რა მაგარია! მე არ მოყვენებია ეხლა. გილოცავ რა არის ირაკლი ეს რა დაგმართნია? კარგი ეხლა გიხვეწები შენც არ დაიწყო, ქარი წაგიღებს გახდი და გახდი რა შუაშია ირაკლი დაგისვრიან. დამენახე. დედა არა და რა ზუსტად მიყიდია რა კარგად გაგმა. აი რა ირაკლი. რა ბიჭო როგორ ვერ მოვისპო. ვაიმე ხალხო. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ გაიხარეთ. კარგი რა მოგივიდა. დიდი მადლობა რომ დაბადების დღე გადამიხადეთ, გადამეხადოთ. დიდი ძალიან ვისიამოვნებთ ირაკლი. ირაკლი, მადლობა პირიქით შენ. მრავალი დაბადების დღე. შენ გენაცვალე, მრავალი დაბადების დღე კარგად იყავ. ჩემი ძმა ხარ. მოკლედ ლაშიკო, მე ესე გადავწყვიტე. არანაირი ლურჯი მეტლახი. წითელი ჯობია, წითელი ფერი მომწონს და წითელი მეტლახი უნდა დავაგოთ ხო. მოიცადე ერთი წუთი, მოიცადე. ხო ზაურ. ხო. ბატონო? თეთრ მეტლახს რა ფერის კაფელი მოუხდება? რა თეთრ მეტლახს ზაურ? თეთრი მეტლახი იყიდეთ და დააგეთ უკვე. წამოვიდე. ზაური! ლაშ! ზაური! ქეთევა, კაცო, ქეთევა. ესე იგი რამდენი ილაპარაკა ნანომ, რამდენი ილაპარაკა, არ გაჩუმებულა ეს გოგო და მაინც ვერ გავიგე სად მუშაობს, ან ამ ქვეყნებში რატო დადის, ან ვის ეხმარება, ან რატო ჩამოვიდა. მოიცა? საერთაშორისო ორგანიზაცია UNGF-ის მისია მსოფლიოს მე? ორგანიზაციის წარმომადგენელმა პრესასთან საუბრისას მისიის შედეგები შეაჯამა. საერთაშორისო ორგანიზაცია UNGF-ის სპეციალური მისიის ფარგლებში ჩვენმა ორგანიზაციამ მოიარა 24 ქვეყანა მთელი მსოფლიოს მასშტაბით. შეგახსენებთ, რომ ჩვენი დელეგაციის მიზანი იყო ქართული კულტურის გატანა საზღვარგარეთ, ანუ გლობალიზაციის პროცესებში ჩვენი ჩართულობის გასაზრდელად და თან რათა ხელი შეეწყოს შემდგომში უკვე დასავლური გამოცდილების გაზიარებას და საერთაშორისო სტანდარტების დანერგვას საქართველოში. დიდი მადლობა. აი ტელევიზორშიც ხო რამდენი ილაპარაკა ამ გოგომ, მაგრამ ბიჭო მაინც ვერ გავიგე სად მუშაობს და რა უნდა.